ჩვენი მოთხოვნა არის დღეს რომ ბათუმში იყოს ის თავისუფლება რომელსაც ამ მუსლიმანებს ამ ლოცველებს შეეძლებათ ნორმალურად ჯამში ლოცვის საშუალება ეს არის ეს არ უნდა იყოს სახელმწიფოსთვის ესეთი პრობლემა რომ მოუგვარებელი იყოს მაგალითად რატო ჯერ ერთი იყო დაპირებები ისეთი რომ იქნება ეს გაკეთდება ასე გაკეთდება დაგეხმარებით მიწას მოგცემ არც ერთი არ შესრულდა განა არც ერთი არაფერი არ შესრულებულა მაგრამ ჩვენ ვიცხოვთ ჩვენსას რასაც კონსტიტუცია გვაძლევს უფლებას რომ ვილოცოთ დავიცვათ სამშობლო დავიცვათ ჩვენი ხალხი და დავიცვათ ჩვენი თავისუფლება რა თქმა უნდა ჩვენ მივესალმები საქართველოს ყველა მოსახლეობას, მორწმუნე ხალხს, რომ ჩვენ ყველა გვერდზე დიგვიძგეს. ჩვენ არ ვართ მეჩეთი ბაბუ, ფაზე ვლოცულობ. ავიდარში, წვიმაში, თოვლში, როდა ეს ხალხი ყველა მოხუცი ხალხი დავარდა. 21 საუკუნეში ეს პრობლემატური გახდა. რა არის უმეტი 2 ჰექტარი მიწა თავობა მოგწეს. ბოლო-ბოლო თვარან არ იქნა ფულს ქედევდით ტიპიდან. როდა ერთი მეჩეთი ავაკეთოთ, რომ სალოცავი გქონდეს. ქრისტიანული სამსალოცავი მეურია. იმათ იქილოცონ. ჩვენ მეჩეთი გავაკეთეთ, იქილოცონ და ვიყოთ ზმურად კარგად ეთნორეზე. ჩვენ ივანიშვილს დავპირდა, ალიბაშვილს დავპირდა. ცოტა მიმოხრები იქნა, მაგრამ გინდა არ გინდა მეჩეთი უნდა გავაკეთოთ მერტიზები. აჭა რეჟი. მეტი ჩვენთან არის. მეჩეთი. ვიქო ნერვიუსი რომ ეს დიდი ხანია გრძელდება და აღარ მინდა ახლა მაგისი გახსენება და რა. თითქოს დღეს ვიწყებთ ამ ამბავს ასე გვინდა მივმართოთ თავს. რომ ესე იგი ჩვენ პირდება მიწა ადგილი მეჩეთის გასაკეთებლად. დანარჩენი ახლა აქ ითქვა ყველაფერი და მე მაინც უნდა განვაცხადო რომ სამი საკითხია, მაგრამ ყველაზე დიდი საკითხი ჩვენთვის აუცილებლად მეჩეთის ამბავი. უკან ნუღარ დავუბრუნდებით, რამდენი ვიწვალეთ და რამდენი ამბავი და აღარ მინდა ახლა რომ ვეღაცამ თქვას რომ გეყო მაგდენი ლაპარაკინო და მარა ჩვენ არ გვეყოფა ლაპარაკი სანამ ადგილს ამასთან ხო მე ვთქვი რომ ყველაზე წინა საკითხი არის მეჩეთის ამბავი მაგრამ ქობულეთში პანსიონატზე ღორისთავი ჯერ კიდევ იქაა არ მოხსნი იმდენად რამდენადაც ის ჩვენ მოგვტაც ის მოგვტა ცოტა უღელდები მაგრამ არ მინდა რომ აუღელდე მაგრამ აუქნა და არ შეიძლება ასე მოერთე რა გახდა სასწავლებლებზე მეჩეთის აშენება მე უბრალო მრევლი ვარ ჩამოუყალიბდა მე მცხვენია პირადად ავაკეთოთ ის რა მცხვენია რა საქმეწნარია მაში გიგიცე ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ეს თვითონ კონკრეტულად ბათუმში გინდა დაშენდეთ ხო ეს რა თქვენი ამ ბათუმში ჩვენ მივდივართ დასასვენებლად და ბათუმში ვივართ ყველა დღეს მოვიდეთ და ვილოცოთ რომლებიც არიან ხელისუფლების ბეთლემში არა აშენებენ მე არ დაგიმალავ და უბრალოდ ჩვენია ბოლოში დუმბა დაგროვილი არის ძალიან მეორე საკითხები ჩვენ არ გვინდა რომ რაღაცა ემოციურობით რაღაც სხვანაირად ვიღაცა მისარგებლოს მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობთ რომ ეს არის ის ხალხი რომელიც დამეგეთყვით ხულოა მთელი საქართველო და მთელი საქართველო არის ხულო სამცხე-ჯავახეთში მუსლიმი ხულოდან გადასახლებული ცხოვრობს იგივე საქართველოს ყველა კუთხეში და დღეს ერთ-ერთ რეგიონში კახეთის რეგიონში სამთაწყაროში დაიხურა სამლოცველო და დასრულდა ყველა საუბარი მუსლიმების დაკნინების ხარჯს ასევე მიმდინარეობს პროცესები სასამართლოში ქობულეთის ღორისთავის ინციდენტთან დაკავშირებით არანაირი დადებითი პასუხი არ არსებობს და კიდე უფრო მეტი უბედურება უდანაშაულო ადამიანს დაკრძალვის გამო შენს ცემდა ამცირებ გამგებლის გვერდით ყოფნით ეს არის ადიგენის რაიონის გამგებელი და იქ არის ამ საქმეში კიდე გუბერნატორი მე მაგას ძალიან კარგად ვიცი ვიყავი ყველა შემთხვევის პერიოდში როგორც მინარეთის ისევე ღორისთავის და ისევე მოხის საკითხთან დაკავშირებით და ეხლა კიდე ადიგენში ამ სოფელ ჭელის ესა ბოდიში სოფელ ადიგენის მოვლენასთან დაკავშირებით ჩვენ მერტის დახმარებით ამ ყველაფერს ბოლოს დავუშვით ჩვენ ერთიანობას გავუმარჯოს გავუმარჯოს ჩვენ
დიდებას გაუმარჯოთ. იცოცხლეთ, გეიხაროთ ღმერთმა სიგეთე მოგცენ. ოჯახში, ქვეყანაში და ყველგან. მადლობელი ვარ. აი დილიას. ელიშანი და ხომ.